ილაპარაკეთ თავისუფლად ჩინაგან საქმე და ახალი მინისტრის პირველი გადაწყვეტილება საქართველოში უკანონო მოსმენების შეწყდა. თუმცა ამ დრომდე იუსტიციის სამინისტროსთანაა მიერთებული პარლამენტში არსებული ყველა კომპიუტერი. ეს არის ზურაბადეიშვილის ჩეკისტური გადაცემების ბოლო მცდელობა. საკანონმდებლო ორგანოს კომპიუტერული ქსელის მიერთებით ყოფილი მინისტრი დეპუტატებისა და პარლამენტის აპარატის გაკონტროლებას აპირებდა. დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა სატელეფონო მოსმენები და ინტერნეტ კონტროლი აკრძალა. სამართალდამცველების მხრიდან ასეთი სახის ყველა უკანონო ქმედება დაისჯება. Cinegan საქმეთა ახალი ministri მოსმენების აკრძალვის შესახებ აკეთებს განცხადებას. Irakli Gharibashvili არამხოლოდ სატელეფონო, არამედ ინტერნეტ კონტროლის მოხსნის აუცილებლობაზე საუბრობს. უკან მოსმენები დღეიდან, ანუ იმ დღიდან, რაც მე უკვე შევძლებ ამის შეწყვეტას, იქნება კვირდებით შეწყვეტილი. Ამასთან პარლამენტის აპარატის უფროსი ზურაბ მარაკველიძე აცხადებს, რომ პარლამენტი არის ხელისუფლების დამოუკიდებელი შტო და არავის უნდა ჰქონდეს საკანონმდებლო ორგანოს კონტროლის შესაძლებლობა. Parlamentul unde a controlat აღმასრულებელ ხელისუფლებას, რეალურად კი აღმასრულებელ ხელისუფლებაში დგას პარლამენტის სერვერები და აღმასრულებელ ხელისუფლებას გააჩნია უპრობლემოდ იმის საშუალება, რომ ნებისმიერი მიმოწერა გააკონტროლოს იმ უწყებაში, იმ დაწესებულებაში, რომელსაც მისი კონტროლის ფუნქცია გააჩნია, რაც აბსურდია. Დღეს სპეციალური განცხადება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გაავრცელა. ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური აცხადებს, რომ დაუშვებელია ტელეკომუნიკაციის სფეროში სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან მოქალაქეთა უკანონო მოსმენა. აქ იყო ძალიან დიდი პოლიტიკური ინტერესი, ჩვენ ყოველთვის საუბრობდით, რომ განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში ხელისუფლების დაკვეთებს ასრულებდნენ სხვადასხვა სახელმწიფო სამსახურები და ზუსტად ამიტომაც ხდებოდა ეს ყველაფერი. Საქართველოს პარლამენტმა ერთი წლის წინ მიიღო კანონი, რომელიც კომპიუტერულ ტექნიკური ინფორმაციის დაცვას ეხება. კომპიუტერულ სფეროში უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით იუსტიციის სამინისტროს ფარგლებში სპეციალური სააგენტო შეიქმნა. მაშინ საპარლამენტო უმრავლესობამ ეს გადაწყვეტილება 2008 წლის ომის დროს სახელმწიფო ვებგვერდებზე კიბერშეტევის პრობლემის გადაჭრის აუცილებლობით ახსნა. რამდენიმე დღის წინ კავკასუს ონლაინის დამფუძნებელმა მამია სანადირაძემ განაცხადა, რომ ჯერ კიდევ 2009 წელს შინაგან საქმეთა სამინისტრომ მის კომპანიაში სპეცაპარატურის დაყენება მოითხოვა, რომელიც საქართველოში ელექტრონულ პოსტებსა და სხვა ელექტროგზავნილებს გაფილტრავდა და გააკონტროლებდა.